გრიფით საჯარო. ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. Lobo dress am Shabbatia, da radio zuli khalakis etershia gadatsema Griffith Sajaro, me misi tsamqani Ketisonze gakhlavat. Qolas mogexsanebat rom dress 9 aprilia, chven kveqnis istoriashi zalyan nishnolovani dghe da shesabamisad dghevandeli chveni gadatsema 9 aprilis temas miezgneba da aghnishnul temaze aghnishul sakitses asaobrot dghevandeli chveni gadatsemis stumrebi gakhlavat. Akaki Tsertlis sakhalobis Kutaisis universitetis istoriis departamentis khamzghaneli ბატონი ისტორიკოსი ბატონი სულხან კუპრაშვილი და ადვოკატი ბატონი კოჩა კილასონია მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისათვის. მოგესალმებით, მოგესალმებით, მოგესალმებით რადიოს მენელებს. დღეს ესეთი თემა ჩემთვის ალბათ რთულია საერთოდ 9 აპრილის თემაზე საუბარი, მაგრამ მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ დღევანდელ ჩვენს რადიოში აღნიშნული გადაცემა ამ თემას დათმობოდა და ბატონ სულხან პირველ კითხვით თქვენთან გადმოვა. აი რა, ანუ ეს დღე როგორ შევიდა საერთოდ საქართველოს ისტორიაში და როგორი დღეა ეს ქართველებისათვის? ახლა ჩემზე ქვემო თაობა უფრო არ იცის ალბათ ამ დღის შესახებ და აი თქვენი თაობის, ჩემზე უფროს თაობის ხალხისთვის ძალიან მტკივნეული და ტრაგიკული დღე არის. მე ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც აი ეს მოხდა 5 წლის, მაგრამ მახსოვს აი სტრესი, რაც ყველა ადამიანი, ანუ ქართველები რაღაც ამ მდგომარეობაში ვიყავით. ანუ როგორ შეაფასებთ ამ ყველაფერს და როგორ ჩაიწერა საქართველოს ისტორიაში? საქართველოს უახლეს ისტორიაში 9 აპრილი და არა მარტო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, საერთოდ პოსტსაბჭოთა სამყაროს და მსოფლიოს ისტორიაში შეიძლება ითქვას, არის ერთ-ერთი გამორჩეული განსაკუთრებული დღე. ეს არის დღე, როდესაც მრავალი წლის განმავლობაში პირველად ერთმა პატარა რესპუბლიკამ აიმაღლა ხმა საბჭოთა ტოტალიტარული სისტემის წინააღმდეგ. და ეს იყო გამოხატულება ალბათ მრავალ ასეულობით მილიონი ადამიანის სურვილისა, რომ ეცხოვრათ თავისუფლად, იმიტომ რომ ეხა ვიცით, ატლანტიკის ქარტია, რომლის წევრი თავის დროზე საბჭოთა კავშირი იყო, განსაზღვრავდა ერთა თვითგამორკვევის უფლებას. შემდეგ ატლანტიკის ქარტია საბჭოთა კავშირი ჩამოცილდა და ამით ხაზი გაუსვა იმას, რომ ყველაზე წმინდათა წმინდა ალბათ ნებისმიერი მოქალაქისათვის და მით უმეტეს სახელმწიფოსათვის არის კონსტიტუცია. საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში შავი თეთრზე იყო ჩაწერილი, რომ ყველა რესპუბლიკას და რესპუბლიკებს გარეგნულად ჰქონდათ რაღაც დამოუკიდებლობის ნიშნები, ყავდათ თავის უმაღლესი საბჭო, მინისტრთა საბჭო, პარლამენტი. თქვენ წარმოიდგინეთ, საგარეო საქმეთა სამინისტრო, საგარეო საქმეთა ცალკე კიდევ სამართველო და კომიტეტი. და ამ უფლება ეწერა კონსტიტუციაში და ამ უფლებისთვის იბრძოდა ქართველი ხალხი იმ დროს. და ქართველი ხალხი მხოლოდ კონკრეტულად ის რამოდენიმე 10000 ადამიანი არისო, ნუ სხვადასხვა ციფრი სახელდება, 10000 კაცი იყო შეკრებილი მაშინ, 20-მდე დარწმუნებული ვარ, უფრო მეტიც იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცი და ბოლო დროის ბევრი მიტინგი იყო მაშინ, ეს იყო უცხო, იყო ცოტა ამ ზომის მიტინგები და გაცილებით უფრო მეტი ხალხი შეიძლება ყოფილიყო იქ. და 9 აპრილით სოფლიოს ქართველმა ხალხმა დაანახა, რომ შეიძლებოდა ისეთი დიდი მონსტრის წინააღმდეგ ბრძოლა, როგორიც საბჭოთა კავშირი იყო. იმ საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, რომელმაც პრაღას, რომელმაც პოლონეთს, რომელმაც უნგრეთს გადაუარა, სისხლში ჩააღშვეს აჯანყებები. ბატონ სულხან, ალბათ რადიო მსმენელებისათვის საინტერესოა და მე პირადადაც დავინტერესდი, რომ აი ეს არამ დაიწყებოდა ეს ყველაფერი, ანუ 9 აპრილი სანამ მოხდებოდა ეს ტრაგედია, მანამდე რაღაც მოძრაობა იყო, ანუ რაღაც ეტაპები იყო, ეს არისო რაღაც გამოსვლა. მე როგორც ვფიქრობ, ანტისახელმწიფოებრივი უცებ ერთ დღეს არ ადგა ეს ადამიანები და არ გამოვიდნენ საბჭოთა კავშირის წინამდებ. ამას რაღაც წინაპირობები ჰქონდა და ალბათ ჩვენი რადიო მსმენელებისათვის რა, როგორი სახის წინაპირობები ჰქონდა და აი რა მოხდა ზუსტად? აი 4 აპრილს დაიწყო მიტინგები, მე მახსოვს, მაშინ პირველი კურსის სტუდენტი ვიყავი, ტელევიზიით ვადევნებდით ყველა მას თვალს. და როდესაც ეს გამოსვლები დაიწყო, ილია ჭავჭავაძის საზოგადოება. ბევრმა არის, ხო, ოფიციალურად ასე არის, ილია ჭავჭავაძის საზოგადოების ინიციატივით დაიწყო მთავრობის სახლთან შეკრება. და მიზეზი
კონკრეტული მიზეზი. თლად ბოლომდე მე მიზეზს ვერ დავარქმე, უფრო საბაბიც კი იყო ეს, რა თქმა უნდა, მიზეზობრივ შედეგებთან გადახლართული. ეს იყო ლიხნის წერილი, აფხაზური ლიხნის წერილი, როდესაც 18 მარტს, მანამდე რამოდენიმე დღით ადრე, აფხაზურმა ინტელიგენციამ გაუგზავნა მაშინ მონქმედ მე-19 საკავშირო პარტიულ კონფერენციას, რომელიც დიდი ხანი არ იყო მოწვეული საბჭოთა კავშირში, წერილი, რომ აფხაზეთი, ეს იყო, მე ვერ დავარქმე მას აფხაზების ოცნებას, ეს იყო რუსეთის იარაღი ყოველთვის საქართველოს წინააღმდეგ, ასეთი იარაღი, რა თქმა უნდა, ასეთი იარაღი რუსეთ საქართველოსში სამხრეთ ოსეთის სახითაც ჰქონდა, ასეთი ჰქონდა მოლდავეთში, ასეთი ჰქონდა შუა აზიაში და სადაც მრავალეთნიკური რესპუბლიკები იყო, ყველგან ასეთი იარაღი ჰქონდა და აი აფხაზეთის ლიხნის წერილი გახდა უშუალო საბაბი და მიზეზი ამ გამოსვლის დაწყებისა. მაგრამ მხოლოდ ამაზე არ იყო საქმე, იმიტომ რომ ხალხმა დაინახა, რომ ბოლოს და ბოლოს შეიძლება თავისუფლად ყოფნა. ეს აქცია, ჩემი აზრით, მზადდებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი მანამდე რამოდენიმე თვით ადრე შემოდგომაზე 118 და 119 მუხლებზე იყო საუბარი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი, მინდა გითხრათ, იმ დროს უკვე აგონიაში იმყოფებოდა. საბჭოთა კავშირი აღარ არის სუპერ სახელმწიფო. მე-20 საუკუნის 80-იანი წლების მეორე ნახევრისათვის ამერიკამ ბირთული შეიარაღებით თითქმის 40%-ით გაუსწრო საბჭოთა დოლარი დახარჯა, იმიტომ რომ ძალიან ბანალური ფაქტია, ახლა შეიძლება გაეცინოს ვინმე ძალიანში რათა ყოფი ცხოვრებაში ამაზე საუბარი. მაშინ დაიწყო სხვადასხვა ამ პერიოდში ზედმიწევნით მცირე ლიტრაჟიანი მანქანების გამოშვება. ყველანაირად ენერგო მატარებლები იმ დროისათვის იმდენად გაიაფთა, ბარელი ბენზინის ფასი $40 არ აღემატებოდა და საბჭოთა კავშირის ძირითადი სავალუტო შემოსავალი იყო საწვავი. საწვავი და ენერგომატარებლები, ის ენერგომატარებლები, რომელიც ახლა აცოცხლებს და აძლიერებს რუსეთს, ასე ვთქვათ. მაშინ ძალიან გაიაფთა საბჭოთა სავალუტო, ასე ვთქვათ, რეზერვებმა ძალიან მოიკლო და ამასთან დაერთო ეროვნული მოძრაობის გაძლიერება. ვეღარ არის ეს სახელმწიფო იმდენად მონსტრი და ქვეყნა სამწუხაროდ მაშინდელ ახლა არ არიან ისეთი ლიდერები და იმ პერიოდის საბედნიეროდ მსოფლიო ერებისათვის არსებობდნენ ძალიან დიდი პიროვნებები მაშინდელ მსოფლიოში: რონალდ რეიგანი, ჰელმუტ კოლი, მარგარეტ ტეტჩერი, ფრანსუა მიტერანი და ეს ისეთი დიდი პოლიტიკოსები იყვნენ, რომლის დარი პოლიტიკოსები მე ძალიან წუხვარ, როგორც ასე ვთქვათ ადამიანი ამ ქვეყნის და საერთოდ ცივილიზებული საზოგადოების წევრი, რომ ასე დიდი პიროვნები უკვე აღარ არიან. მათ დაისახეს მიზნად, რომ ბოროტების იმპერია უნდა გამქრალიყო, როგორც მას რონალდ რეიგანმა უწოდა და აი ეს საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ესეთი სანქციები, საბჭოთა კავშირის მარცხით უგნევათ ავღანეთში და ასე შემდეგ, გახდა ასე ვთქვათ მასტიმულირებელი თავისუფლების მოყარე ერებისათვის, ისეთი ერისათვის, როგორც იყო საქართველო, როგორც იყვნენ ბალტიის ხალხები. თორემ შუა აზიაში დამოუკიდებლობა როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, იმის შემდეგ გამოაცხადეს. რა თქმა უნდა, აი ბატონ სულხან ისმის ხშირად კითხვა და ანუ სანამ ამ თემას კიდე უფრო მათ შევალთ ამ თემას, აი საუბარია რომ რომ არა, ანუ ის გასაგებია რომ ამერიკას და ევროპა ისე რომ ვთქვათ ალიანსი შეკრეს, რომ საბჭოთა კავშირი დაშლილიყო და რაც საბჭოთა კავშირი შეიქმნა, მას შემდეგ ცდილობდნენ ეს ქვეყნები რომ საბჭოთა კავშირის უამრავი დოქტრინა იქნა შემუშავებული, დოქტრინა და ნუ მოკლედ ამ თემაზე აღარ დაკონკრეტ დებით, მაგრამ აი შემდეგ როდესაც აი 9 აპრილი მოხდა, იყო საუბარი იმას, აი ჩემს ირგვლივაც ოჯახშიც კი, რომ აი რომ არ ყოფილიყო ეს, ჩვენ ისედაც მივიღებდით დამოუკიდებლობას. ანუ ისმის კითხვა, რამდენად განაპირობა 9 აპრილმა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა? ანუ ეს ისედაც მოვიდოდა დავშვათ, ანუ კითხვა ისმება ესე, რომ აღდგებოდა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა, ვინაიდან დაიშლებოდა საბჭოთა კავშირი, სადღაც ძალიან მალე დაიშალა, უკვე მოსუსტებული იყო და თავად ლიდერები, რომლებიც საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობდნენ იმ პერიოდში, უკვე ისინიც განწყობილი იყვნენ და ხელიც კი შეუწყვეს ამ ყველაფერს, რომ საბჭოთა კავშირი დაშლილიყო. ამის შემდეგ ისმის ესეთ კითხვა, რომ აი ბატონო გოჩა, თქვენთან გადმოვალთ, აი სახელმწიფოებ თქვენ როგორ შეაფასებდით? რამ აი 9 აპრილი რო არ მომხდარიყო, ჩვენ ისედაც მივიღებდით ამ ყველაფერს, ანუ როგორც იურისტი ამ ყველაფერს როგორ შეაფასებდით, უფრო სამართლებრივი კუთხიდან? სამართლებრივი კურთხიდან ჩემმა მეგობარმა და შესანიშნავმა ქუთაისელმა კარგმა პედაგოგმა და ისტორიკოსმა სულხანმა თქვა, უკვე საბჭოთა კავშირი იყო გრევის პერიოდში, აუცილებლად უნდა მომხდარიყო ეს ფაქტი, რომ მიეღოთ
რაც კონსტიტუციით ჰქონდათ გათვალისწინებული თვითგამორკვევის უფლება სახელმწიფოებს, რომლებიც შედიოდნენ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. Იყო დამოუკიდებლობა თითქოს, მაგრამ ეს დამოუკიდებლობა იყო ქაღალდზე დაწერილი და არ სრულდებოდა, როგორც იყო გათვალისწინებული კონსტიტუციით. Nebismir momentchi, nebismir ers, sheezlo rom uari etkva sabtoda kavshiris shemadgelobishi opnaze da gamsuligo rogorc damoukidebeli sakhemtsipo. Magram ratkvaunda es im periodchi 80-ian zlebshi, rodesats es ambebi mimdinareobda da khteboda, araqobda jer kidev im droistvis sabtoda kavshiris khemzvanelobas vinaidan ეს გამოიწვევდა იმ დიდი იმპერიის დაშლას და დანგრევას, რომლის შექმნასაც მოუნდნენ წლების განმავლობაში კი არა საუკუნეების განმავლობაში ალბათ, როდესაც ახშობდნენ ცირეერების დამოუკიდებლობას. ავიღოთ თუგინთ დღევანდელი ჩვენი ისტორიკოსი ხერსულხანი, აი შამილის არდაწყებულა საბჭოთა კავშირიდან, ეს არდაწყებულა, ეს იყო ისტორიული ფაქტები, როგორ ებრძოდნენ კავკასიის ქვეყნებს, როგორ იპყრობდნენ, როგორ დაიპყრეს სიმბირი და ასე შემდეგ. ანუ ეს დიდი ხნის ისტორია ჰქონდა ამას და აუცილებლად უნდა მოყვეოდა ამას დაშლა და რღვევა. 9 აპრილი ჩემი აზრით გამოვიდა კატალიზატორის, ანუ დამაჩქარებლის როლში, აი თვითგამორკვევის პრინციპებიდან გამომდინარე. ვინაიდან 80-იან წლებში, როდესაც მე პედაგოგიურ ინსტიტუტში ვსწავლობდი ისტორია ფილოლოგიის ფაკულტეტზე, მახსოვს, რომ უკვე იქ იყო ისეთი პიროვნებები, ჩვენი უფროსი მეგობრები, აი მერაბი გვაზავა და სხვები, რომლებიც რაღაცებს ისეც გვეუბნებოდნენ, რომელიც ჩვენთვის იქ მისული სტუდენტებისთვის უცხო იყო. აი თუ გინდი ილიას საზოგადოებაზე რო ალაპარაკი, შემდეგი მერაბი ერთ-ერთი აქტიური წევრი იყო ამ ილია მართლის საზოგადოების და სხვები, უკვე ეროვნული სულის ამაღლება იგრძნობოდა და გამოცოცხლება ქართველ ერში, რომლებსაც აღარ სურდათ ყოფილიყვნენ ამ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. სხვათაშორის ძალიან მიყვარდა მოგზაურობა და 85 წელს, როდესაც სტალინში ვიმოგზაურე, 85 წელს იქაც უკვე განწყობა იყო ისეთი, რომ არათუ ცხვენოდათ, რომ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში იყვნენ, არამედ ეზიზღებოდათ კიდევაც ეს მათი დამპყრობი, ეს რუსულად პასუხს არ გაგცემდნენ რუსულად. როდესაც რუსულად დაილაბარაკებდი პირველად, თუ გაიგებდნენ რუსი იყავის, საერთოდ სხვა ასოციაცია იყო მარტში და შეგრძნება, მაგრამ როდესაც გაიგონებდნენ, რომ იყავი ქართველი ერის წარმომადგენელი, სხვა ერის, ეს უხაროდათ და თავისებურად აგიქვამდნენ ამას. თუმცა ეს ბატონ გოჩა, ხა მე 9 აპრილი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ქართველებს არ ქონიათ ეგეთი ესეთი მომენტი რუსეთთან დაკავშირებით, რომ რუსულად არ ესაუბრეთ, პირიქით მოდვრიც იყო რუსულად საუბარი, თუ არ ცდები. მაგრამ რაში აიცით საქმე, ალბათონ ქეთი ყველაზე ნაკლებად ბალტიისპირელებთან ერთად, ბალტიისპირეთი ეს სხვა თემა არის და ბალტიისპირეთი ჩვენზე დაწინაურებული, როა ჩემი აზრით, ხო ეს გამომდინარე არის არა ჩვენი ისტორიიდან, ახლა პირველად რაზეა საუბარი 1918 წლამდე არ არსებობდა ტერმინი ესტონეთი, არ არსებობდა ტერმინი ლატვია, კარგი, ლიტვა მე-12 საუკუნეში შეიქმნა და ძალიან დიდი სახელმწიფო იყო, ნახევარრუსეთი იყო დაპყრობილი ლიტვის დიდ სამთავროს, მაგრამ პოლონეთთან ერთად. მაგრამ მაშინ 1918 წელს გაჩნდა ტერმინი მსოფლიოში სახელმწიფო სახით ესტონეთი, მაშინ გაჩნდა ლატვია, მაშინ გაჩნდა ფინეთი და აი ფინეთმა შეინარჩუნა ესტონეთმა და ლატვიამ 21 წელი შეინარჩუნეს დამოუკიდებლობა და არ დაივიწყეს ის დამოუკიდებლობა რაც ჰქონდათ. მაგრამ საქართველოში არის ეს ზიზღი მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ნაკლებ ასიმილირებული ბალტიისპირელების შემდეგ რუსებთან იყვნენ ქართველები. აი დაუკვირდით, ახლა თქვენ ქეთი არ გემახსოვრებთ, ბატონ გოჩა რა თქმა უნდა იმახსოვრება, ჩვენ ერთი თაობის ხალხი ვართ, რომ ყველაზე ცუდად რუსული საქართველოში იცოდნენ. აი ეს მოდურიო ქერო თქვით, ხო თბილისში, მაგალითად თბილისში ძალიან კარგად საუბრობდა. და ყველა ოჯახი რუსულად ლაპარაკობდა, ეგრეთ წოდებული არისტოკრატიული ოჯახი რუსულად ლაპარაკობდა. მაგრამ სხვაგან არიყო და არიყო ასიმილირებული, ამას ისიც უწყობდა ხელს, რომ ძველი ავტოქტონური ერი ვიყავით და ვერ მოხერხდა ჩვენი ასიმილირება. საკუთარი სახელმწიფო ენა ჰქონდა, რომლის სტატუსი შემონარჩუნება მოხდა 1978 წელს და ასე შემდეგ. ეს სიძულვილი რუსეთის მიმართ არ ყოფილა, მაგრამ არის დამოუკიდებლობა ისეთი რამ, რომელიც ძალიან უნდოდა ხალხს. აი ბანალური გამოთქმა, ახლა ჩვენი მამების თაობა მიწის, რომ ასეთი ძახილი
ვიშიმშილებთ, ოღონდ დამოუკიდებელი იყო და იყო ეს განწყობა. სხვათაშორის და არ არის ეს ცუდი განწყობა, როდესაც ადამიანი რაღაც თავის პირად კეთილდღეობას, მერკანტილურ ინტერესს წირავს იმისათვის და ფიქრობს ყოველ შემთხვევაში ასე რომ დამოუკიდებელი ქვეყნის წარმომადგენელი იყო. ძალიან ძნელი, ახლა მაგალითად ბატონი გოჩა და მე კოლეგები ვართ, ასე ვთქვათ, პირველი განათლებით ისტორიკოსები ვართ. ბატონ გოჩას არ ამგონია ერთ სემესტრზე მეტი ესწავლოს საქართველოს ისტორია, ისტორიის ფაკულტეტზე. საქართველოში ერთი სემესტრი ისწავლებოდა საქართველოს ცოტა მეტ ხავსავლო, ცოტა მეტ ისტორია. ან მაქსიმუმი ორი სემესტრი. ორი სემესტრი და მე რო ორი სემესტრი. ორი სემესტრი. სკოლაშიც გადაკეთებული. სკოლაში ისწავლებოდა. მე-7 მე-10 კლასის სახელმძღვანელო იყო. 10-11 10 საათი ჰქონდა და თმობილი, მე ვასწავლედი მას. ხო და როდესაც 9 აპრილი მოხდა, ხო კიდევ ჩვენ 2 წელიწადი ოფიციალურად საბჭოთა სახელმწიფო შემადგენლობაში დავრჩით. იქვე მოხდა რაღაც თვითონ ადგილობრივი პარტიული ხელისუფლებაც, იგივე სამინისტრო, რომელიც საკავშირო გეგმებს ემორჩილებოდა, უეცრად და უცებს საქართველოს ისტორიის სტატუსში შეიცვალა. ჩვენ ქვეყანა 9 აპრილმა გააკეთა ეს. შეიცვალა და უმაღლეს სასწავლებლებში, სპეციალურ ფაკულტეტებზე შეუწყვეტლად ისწავლებოდა საქართველოს ისტორია. შემდეგ არასპეციალურ ფაკულტეტებზე 2 სემესტრი, 3 სემესტრი, 4 სემესტრი და ძალზედ პოპულარული გახდა ეს. სხვათაშორის ახლა არ არის ასე. ხო, ახლა ამ მინდა ეთერი თქვა არცად ფაკულტეტზე არის სწავლება, ისე როგორც მაშინ ისწავლებოდა, ისე როგორც მაშინ ისწავლებოდა, აი თანამედროვე ეპოქაში 2013 წელია, ხო ახლა ძალიან არჩევითი საგანია უმეტესად საქართველოს ისტორია. კერა, არ უნდა იყოს, ახლა ჩვენ ახლა სარგებლობ ეთერით, ხო და რა არის იცით, ყოველთვის აი ჩვენ სხვა ერებისკენ ვიყურებთ იმათ ასეკნეს და ხა გავლენა გვაქვს ხო და აი მაგალითად ასეთი რამე სომხეთზე ვამბობ და სომხეთები ისინი ამეტანებოდ რაღაც ძალიან თავის ისტორიას ზედმეტ პოპულარიზაციას უწევენ, მაგრამ არ ამგონია სომხეთის რომელიმე უნივერსიტეტში ეს არ არის. დიახ, მარტო კონკრეტული ერთი ქალაქის და ეს არის საერთო საქვეყნო ცნობიერების პრობლემა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ინგლისურის ზედმიწევნით ცოდნამ და უცხოენებზე გადაფარა ეს ჩვენი. რისთვის მოკვდა ის ხალხი 9 აპრილს, რომ საკუთარი ქვეყნის ისტორია ცოდნოდა და ამ ისტორიის ცოდნისათვის, ხო და არ ამგონია მაგალითად სომხეთში, ხო, რომელიმე ფაკულტეტზე, რომელიმე რაც არ უნდა პატარა ეს სასწავლებელი იყოს, სომხეთის ისტორიის საკითხი სათუოდ იყოს დასმული. მე დარწმუნებული ვარ. გაკეთებით. მე არ ეს არ არის განათლების სისტემის პრობლემა, იმდენად კი არ არის. კონკრეტული პიროვნების პრობლემაა. დაგეთანხმებით. თუმცა სახელმძღვანელოც რომ ავიღოთ, ახლა ჩემი გოგონა დამამთავრებელი. დიო. კლასის მოსავლია მესამე საჯარო სკოლაში. ეს სახელმძღვანელო ცისი არეული, რა ვიცი, ალბათ მე ვერც ეს სკოლაში ვერ ვასწავლიდი იმ სახელმძღვანელოთი ისტორიას. და პრაქტიკულად მე ეს იწვევს, რომ მასშტაბლების უკვე კვალიფიკაციაც და საქართველოს საკმარისი და ბავშვიც უინტერესებს. და საქართველოს ისტორია იქაც არ არის გამოყოფილი იმ დონეზე, როგორც უნდა ისწავლებოდეს საქართველოს. აქ უფრო გადატანილია ყურადღება უახლეს ისტორიაზე, დაუშვათ აგერ რაღაც კომუნისტური მონაკვეთია, მერე ხდება სადღაც სხვა ძველი სამყაროში და ასე შემდეგ და ანუ გამოდის რომ ანუ ეხლა თუ ესე შევადარებთ, დღეს 9 აპრილზე ვსაუბრობთ, რაღაც პრობლემები გვაქვს იგივე, ოღონდ სხვა ფორმით, და აი მაგალითად ქალბატონო ქეთი ბოდიში მინდა რომ არ დამავიწყდე შემდეგ ნახეთ ნებისმიერ სახელმძღვანელო ჩვენი სკოლის. იქ თუ ვინმე გაიგებს 9 აპრილს რა მოხდა, როგორ წერია, შეგნებულად ნახეს სანამდვილე, ხო არის, ხო აი იქ თუ ვინმე გაიგებს 9 აპრილს რა იყო მიზეზი, როგორ მოხდა, აი მაგალითად გრიფირებული სახელმძღვანელოები რო არის ეხა, ხო აი შემიძლია ჩემი სიტყვები უკან წავიღო, რომ ვერ აჩვევს, აი და აი ეს პრობლემა გვიდგას რატომღაც ისე. ეხლა მართალი ეხა არ არის სხვა უცხო სახელმწიფოს ჯარი ყოველ შემთხვევაში თბილისში არ დგას, კი საქართველოს გარკვეულ ტერიტორიაზე. მენტალური პრობლემები წინაშე დავდეგით, რა თქმა უნდა. თუმცა მისაღები გამოცდები ავიღოთ იმ პერიოდის, აი 9 აპრილამდე. სესერა კავშირის ისტორია ეწერა, ბარდებოდა რუსეთის ისტორია. იქ იყო დაუშვათ საქართველოს ისტორიიდან 2 თუ 3 მონაკვეთი, თამარ მეფის ეპოქა და ხო და ასევე იყო
აი ამ ყაზახეთიდან, მეთე უზბეკეთიდან და რაღაც რაღაცეებიდან იყო ორი და სამი დანარჩენი ისწავლებოდა ძირითადად რუსეთის ისტორია და იმ პერიოდის შემდეგ სულხანმა ახლა თქვა და ახსნა რომ უფრო გაიზარდა ეროვნული სულის ხვეთება, ეროვნული სული მახსოვს ქუთაისში გაიხსნა პოლიტექნიკურ უნივერსიტეტი და ინსტიტუტში გაიხსნა საქართველოს ისტორიის კათედრა. ნებისმიერ სიგი ჩარხშენებელი ინჟინერი გამოდიოდა, ავტოინჟინერი გამოდიოდა თუ რაღაცა, აი სპეციალური კურსი საქართველოს ისტორიიდან უნდა ქონოდა გავლილი და როგორ ისწავლებოდა მე ისი დიდი ახლა და მოთხოვნაც იყო რომ ჩაბარების დროს ეფასოხათ ისე კი არ არის გადაგდებულ საგანად და სადა დღეს მართლაც არ არის ასე და ძალიან უსაწყვეტია რომ საკითხს და სკოლაში ბავშვებმა დღესდღეობით არ იცოდნენ რა არის 9 აპრილი იმ დონეზე როგორც ჩაცი მე მაგალითად ბოდიშ მოუხდით განათლების სისტემის ხელმძღვანელობას ვინც ქალაქში არის მეგობარია ლადო წლების განმავლობაში ხელმძღვანელობ დავას მაგრამ დღესდღეობით ხო უფრო აქტიური უნდა ყოფილიყო ჩვენი ქალაქიც ეს მოსწავლეები უნდა ყოფილიყვნენ ჩაგშტაგონებული რომ წასულიყვნენ იმ 9 აპრილის მემორიალთან რომელიც პადარა ქუთაისში გაგვაჩნია და ერთი სანთელი დაენთო აი საყოველთაო ღონისძიებათ უნდა ყოფილიყო ეს ქალაქის მასშტაბით ახლა მერიის წარმომადგენელი მივიდა და ვიღაც პოლიტიკოსი მივიდა ეს იმას არ ნიშნავს რომ სრულად იყო დამოუკიდებლობის დღე არის. დამოუკიდებლობის დღეა საქართველოს და ეს უფრო სხვანაირად უნდა აღინიშნებოდეს და სხვანაირი სულისკვეთებით უნდა იყოს ბავშვში. დაწყებული ჩემი ბავშვიდან მე კი იმას კი ისეთი ბავშვია რომ დღეში იმნაირ ცხრა შეკითხვას მოგცემ ხანდახან შეიძლება დაგაბნიოს და კიეთყვი მაგრამ ანუ ქვენ პატარა თაობამ აუცილებლად უნდა იცოდეს და განათლების სისტემამაც უფრო დამეთანხმება ამას და ყურადღება უნდა მიიქციოს და აუცილებლად შევხებით მაგ საკითხსაც რეკლამაზე გავდივართ და დაბრუნდებით მალე გინდა შენი იღბალი და ინტუიცია რეალურად გამოსცადო ეცვე კაზინო სამთოს რეალურ დროსა და რეალურ გარემოში უამრავი თამაშები გელოდება კარტების ყველა თამაშები რეალურ დილერებთან პოკერის ტურნირები რულეტკა და უამრავი სხვა თამაშები შეიგრძენი ნამდვილი კაზინოს გარემო მხოლოდ ჩვენთან ქუთაისის ამტრედიის გზის 13 კილომეტრზე სოფელი კვიტირი კაზინო სამი ტუზი რასაკეთებთ, როცა ფული გჭირდებათ? თანაც სწრაფად, მარტივად და დაბალ პროცენტში. გირაოდ კი მხოლოდ ავტომობილის ჩადება შეგიძლიათ. მიდიხართ ჯეოკაპიტალის ოფისში, წერეთლის ხუთში, ქაროასლის პირდაპირ. შემოსავლის დადასტურება საჭირო არ არის. არც დასხვევა, არც ავტომობილის გადაფორმება. ტარების უფლებას გინარჩუნდებათ. ერთი საათიც და ფული თქვენია. და პროცენტი? 6%. ყველაზე დაბალი განაკვეთი ბაზარზე. მაგარი არა. ჯეოკაპიტალი. ქუთაისი. წერეთლის 5. ან ზვიად გამსახურდიას 19. ტელეფონი 26 70 70. ჯეოკაპიტალი. სესხი მხოლოდ ავტომობილით. საჩუქარი ყველას. აქცია გრძელდება. შეიძინეთ ნებისმიერ მაღაზიაში 2 ლიტრიანი ლუდი ჰერცოგი, გერმანული, საიუბილეო 15 ან არგო ექსპორტი და მიიღეთ საჩუქრად 1 ნახევარ ლიტრიანი საიუბილეო 15. მოითხოვე შენი კუთვნილი საჩუქარი ნებისმიერ მაღაზიაში. საჩუქარი ყველას. კასტელ საქართველოსგან. კასტელ საქართველო. ძველი ქალაქის დღის ეთერის გენერალური სპონსორი. 16 აპრილიდან ტურისტული კომპანია კავკასუს ტურიკ თავაზობთ ავიაბილეთებს თბილისის სალონიკის მიმართულებით 99 ევროდან მოსაკრებლის ჩათვლით. რეგულარულად შესრულდება ფრენები ყველა მიმართულებით. რეგიონალურ დილერებს ვთავაზობთ თანამშრომლობას. დამატებითი პირობებისთვის დაგვიკავშირდით. ტელეფონი 0312-202-202. ცხელი ხაზი 595-33-22-22. მობილური 598-306-155. მისამართი ქალაქი თბილისი ბეკუას ქუჩა ნომერი 3. ყოფილი პირიმზე შენობა. საჩუქარი ყველას. აქცია გრძელდება. შეიძინეთ ნებისმიერ მაღაზიაში 2 ლიტრიანი ლუდი ჰერცოგი, გერმანული, საიუბილეო 15 ან არგო ექსპორტი და მიიღეთ საჩუქრად 1 ნახევარ ლიტრიანი საიუბილეო 15. მოითხოვე შენი კუთვნილი საჩუქარი ნებისმიერ მაღაზიაში. საჩუქარი ყველას. კასტელ საქართველოსგან. კასტელ საქართველო. ძველი ქალაქის დღის ეთერის გენერალური სპონსორი. მაგარი ანეკდოტი ვიცი დედას გებცემი. აი შვილი მიდის თუ იცი არ მომაყოლო იცოდი რა იგი? ორი მომას გაგო. არა. მამიო. არა კალასო.
სანამ შენ ერთობი, შენი თანატოლების წორნაბიც დგამენ და ირჩევენ ქუთაისის უნივერსიტეტს. ეგ რომელია? რომელია და მოფერებით რომ ქალბაქიანის უნივერსიტეტს ეძახიან. აა, ეგ ვიცი, ძალიან მაგარია. სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი გთავაზობთ საცხოვრებელ ფართებს განახლებულ აღმაშენებლის გამზირზე, პალმების ხეივანში, კვადრატულ მეტრს $350-დან, ბენზინ გასამართი სადგურის მოპირდაპირე მხარეს. შეიძინე ბინა დღეს და ისარგებლე უპროცენტო განვადებით 5 წლის მანძილზე. დაგვიკავშირდით 0411-26-32-32. სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი. გრიფით საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. დაბრუნდით ძვირფასო რადიოს მსმენელებო პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა 9 აპრილის თემა და შემდეგი კითხვით, ანუ შემდეგ თემაზე გადავალთ, ანუ სკოლების თემა ძალიან მნიშვნელოვანი გახდათ, მე ჩავინიშნავ ამ საკითხს და თუ მექნება საშუალება, რომ ან განათლების მინისტრთან მოადგილეს, ან ამ საკითხში მომუშავე ადამიანებს შეხვდე, ამ კითხვას აუცილებლად დავუსვა ბატონო სულხან, იმიტომ რომ მართლაც არ მეტი სახელმწიფოებრივი მიდგომაა. აა, შეიძლება ის რომ საქართველოს ისტორია თუ კი მარტო საქართველოს ისტორია კი არა, ქართული ენა, ქართული ლიტერატურა, საქართველოს ისტორია, ეს არის ის, რითაც ვამაყობთ ჩვენ, ხო? თანამედროვე ტექნოლოგიებით ქართველები ჯერ ვერ ვამაყობთ და ალბათ რამოდენიმე ათეული წელი შეიძლება რამოდენიმე წელი ვერ შევქნით ჩვენ Toyota-ს და Nissan-ს და Mercedes-ს და ესა ჩვენი სავიზიტო ბარათი არის ჩვენი ქვეყნის ისტორია, რომელიც ერთ-ერთი უძველესია მსოფლიოში, ჩვენი ქვეყნის ლიტერატურა ვეფხისტყაოსნის მეთაურობით და 14 ანბანში ერთ-ერთი დამწერლობა, ეს არის ჩვენი სავიზიტო ბარათი და ეს არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს პირველეს ყოვლისა ზედმეტად, ზედმიწერვით კი არა, ზედმეტად პოპულარული თემაა. აი ეს თემა, ესეთი თემა ამ საკითხზე მართლა ესეთი მსჯელობა შეიძლება და ცალკე გადაცემის თემა შეიძლება იყოს, ანუ ამ წლების განმავლობაში ხა მე რასაც ვაკვირდები, ბევრი ქართული ღირებულებები რაღაც უკან პლანზე გადაიწია და ის რომ თუ გინდ როცა საბჭოთა ერთ-ერთ გადაცემაში თუ მოგვიწევთ, მასე უფრო გადაჭრელად გეტყვით იმ პრობლემებს, რაც ჩვენ გულში ხდება. იცით რა არის ერთია? ო, ერთ ასეთ გავარ, გადასულხანს და თქვენს ალბათ რომ ის არის რომ აი თუ გინდა საბჭოთა პერიოდის დროს სხვა პრობლემის წინაშე ვიდექით, ანუ სხვა ერის გავლენის წინაშე რაღაც აი ბოლო წლებია რაღაც სხვა გავლენის ქვეშ მოვექეცით, ეს მართლა ცალკე საკამათო თემა და ბევრი რაღაც ისეთი ეროვნული რაღაც ჩაიწია უკანა პლანზე გადავიდა, რა რითაც აი როგორც ბატონმა სულხანმა თქვა, ჩვენ თავი მოგვაქვს ხო და ყოველ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ ამ ყველაფრის შესახებ. დაუბრუნდეთ ისევ 9 აპრილის თემას და ანუ საუბარია როდესაც 99 წლის 9 აპრილს თბილისში და რეალურ ტრაგედიას განიხილავენ როგორც იზოლირებულ უნიკალურ მოვლენას საბჭოთა კავშირის იმპერიის ევროპულ განმათავისუფლებელი ბრძოლის ეგავნენ დაშლილამ აქციაზე, როდესაც საუბრობენ და ამბობენ რომ ეს იყო პირველი და ესეთი აღარ ყოფილა შემდეგ. თუმცა თუ გავიხსენებთ ბაქოს ტრაგედიას, რომელიც 90 წლის 20 იანვარს მოხდა, იქ უფრო სხვა სიტუაცია იყო. ვილნიუსის ტრაგედია 91 წლის 13 იანვარს, ანუ საქართველო ესე რომ ვთქვათ არ ყოფილა გამონაკლისი საბჭოთა კავშირის ყოფილ მაგრამ იყო პირველი ალბათ მედროშე ესე რომ თქვა კეთი. მე მინდა გითხრა რომ ეს არ ყოფილა პირველი გამოვლენა ქართული სულის, ქართული ენისა და კულტურისა და აი მე მახსოვს, მე 10 კლასის მოსწავლე ვიყავი 1977 წელი, როდესაც კონსტიტუციიდან ამოღება დააბერეს ქართული ენის და მთელი საქართველოს ინტელიგენცია, სტუდენტობა შეიკრიბა, აღდგა და მაშინ დიდი ძალისხმევა დაჭირდათ ცეკას დიდებს და იმას რომ საბჭოთა კავშირში არომ არ მომხდარიყო იგივე ტრაგედია როგორც 9 აპრილს მოხდა შემდგომში გარკვეული წლების შემდეგ და აქ იყო ბუხრანმა შექმნა შესანიშნავი ლექსი მე ეი თქვენ ჯიშიანებო ბიჭებო ჯინსიანებო ესე იგი სულის კვეთება ის ქართული სული რაც გამოვლინდა დაიცვეს ქართული ენა დაიცვეს ჩვენი ის დამწერლობა დაიცვეს ჩვენი ქართული სული რომლის გამოვლენათაც ყოველთვის ვცდილობდით ეს დიდი მეღწევა იყო იმ პერიოდში და საბჭოთა კავშირის არც ერთ ქვეყანაში არ მომხდა რა მაშინ ეს ენასთან დაკავშირებით და აი ყოველივე ეს თანდათან მე იზდებოდა და 9 აპრილი ალბათ იყო
უმაღლეს სერტილი აპოგია იმისა რაც გამოვიდა. აი მე როდესაც მახსოვს ახლა ბატონს ხვას ან თქვენ იტყვით ამ თემასა დაკავშირებით. აი ჩემთვის 9 აპრილი ხა რასთან ასოცირდება? აი სიმღერასთან, აი ეს შავლეგო იყო სიმბოლო. შავლეგო ერთი, მაგრამ აი ეს უსინათლო ადამიანები, რომლებიც ეს იმდენად ის არის, რომ აი არ შემიძლია გავიხსენო რაღაც, აი ცრემლი არ მომადგეს. აი ეს იყო რაღაც სული ეროვნული. აი მე პატარა ვიყავი, მაგრამ ამ ყოველფერ ძალიან კარგად, აი შემდეგ წლებში როდესაც უყურებდი დღემდე, აი დღესაც როდესაც აი უყურე ამ კადრებს, ხო აი არ შეიძლება ამ კადრებმა გულგრილი დაკტოს ქართლი, ბისმიერი ქართველი, რაღაც საოცარი შეკრული ვიყავით იმ პერიოდში ქართველები და რაღაც დღესაც აჩვენეს და აი თითქოს ტანში დამბრუზგლავდა ქალბატონი თავის ჩონგურით მისული ანსამბლთან ერთად. დაუკარით უსინათლო ლადო ასათიანის ტექსტზე მღეროდა, დღესაც მღეროდა იმ სიმღერას ანუ ხელიდან შემდეგ და ხშირად არის რაღაცნაირად აღგაგზნებდა იმისთვის რომ პატრიკი გეცა იყო ძალიან ბევრი ადამიანი იყო შეკრებილი ამ აქციაზე და გამოსვლაზე თუ როგორ თქვა ეხა აქ არის კიდე ერთი საკითხი, რომ აი საუბარია რა ხშირად როდესაც მსჯელობენ 9 აპრილზე, საუბარია იმაზე, რომ აი როდესაც ილია მეორე გამოვიდა და მოუწოდა და უკვე იცოდა ილია მეორემ, რომ ეს რაღაც მოხდებოდა და იქ ტანგებდა რუსები შემოვიდნენ და უნდა დაშლილიყვნენ და სულ რაღაცა, როდესაც რაღაც ფაქტი მოხდება, მე ყოველთვის არის საწინააღმდეგო მოსაზრებები, მაგრამ რთულია როდესაც ესეთი ემოციური აღზნებული ადამიანები იყვნენ. ქალბატონ ქეთი ბევრი ცდილობს რაღაც დიდი ახსნა, არა ძალიან მარტივი ახსნა აქვს ამას, იმიტომ რომ უწმინდესმა და უნეტარესმა გააკეთა ის, როდესაც ეს მოუწოდა რაც მას უნდა გაეკეთებინა და ის ერისულიერი мама არის, რჩება და საქართველოს უახლესი ისტორიის ყველაზე გამორჩეული პიროვნება არის. მე შეიძლება ეს მომენტი შევადარო 300 იუნკერის გმირობა, 300 იუნკერი რომელიც რუსეთის მე-11 არმიას შეეწირა, შეგნებულად წავიდა ამ სიკვდილზე, რომ ეხა 300 კაცი რომ ვერ დაამარცხებდა მე-11 არმიას, ეს ხო ფაქტი იყო, მაგრამ მათ ჰქონდათ ერთადერთი შანსი ცხოვრებაში, რომ სამშვი ისინ კარგად ხედავდნენ რომ მეორე შანსი მას ქვეყნისათვის არ მიეცემოდათ და ის შანსი რომელიც ღმერთმა მიცა ამ ახალგაზრდა ბიჭებს გამოიყენეს და ეს შანსი ჰქონდა ქართულობა ის ხალხი რომ დაშლილიყო მაშინ, ეხა გოჩამ ბძანა მეც რა თქმა უნდა ვეთანხმები საბჭოთა კავშირი ადრე თუ გვიან დაიშლებოდა, შეიძლება რამდენიმე წელი გადაწეულიყო, მაგრამ ის ხალხი რომ დაშლილიყო იქ ძალიან შეიძლება კარგი იყო რომ ის 21 ადამიანი თუ 23 თუ 25 როგორც ორი ათეული ადამიანი, მაგრამ ასეულობით მოიწამლა ხო, უფრო მეცაც ასახელებდნენ იმ დროს რომ ასეულობით ადამიანი დაიღუპა, ასე არ ყოფილა, მაგრამ 2000 მოიწამლა და ძალიან ბევრი ადამიანი დასახიჭრდა ხო, როგორი საქმე არის ეხა, ძალიან ადვილი სასაუბრო არის, როდესაც ალესილი ნიჭბით გამხეცებული ჯარისკაცი მოძდებს ადამიანს დასაჭეხად და ახალგაზრდა ქართველი ადამიანი ჯოხს ურტყამს ტანკს რომელიც კურსკის ბრძოლის შემდეგ 1943 წელს შემდეგ შიშიზარცებს ეხლაც მთელ მსოფლიოს ხო და ტანკები დიახდა საოცარი კადრებია და ქართველი ხალხმა იცოდა სად გაიქცეოდა, მოდიოდა ტანკები ხედავდა, მაგრამ ისინი იმისული იყვნენ იქ, იმიტომ რომ ყველა ალბათ ფიქრობდნენ, რომ ალბათ შეიძლება ყველა ფიქრობდა, შეიძლება მე დავიღუპო, შეიძლება ეს დასახიჭდეს და ასე შემდეგ. ისინი შეგნებულად არ წავიდნენ იქედან და ის რომ მათ პატრიარქს არ დაუჯერეს, ეს ასე ანუ ვიტყვით, იმიტომ რომ აი ხალხი ისე იყო, პატრიარქს უნდა ეთქვა ეს რას ვქვა და ჭეშმარიტად მოიქცა როგორც სულიერი мама, მაგრამ ხალხი შეეწირა ქვეყნის დამოუკიდებლობას. ეს გახდა მერე მიზეზი იგივე ბაქოს ამბების და ყველა მირწმუნა რომ შეიძლება ამ დიდი მონსტრის წინააღმდეგ ბრძოლა შეიძლება და ამ ბრძოლას აქვს პერსპექტივა. ყველაზე მეტი იტანჯა საქართველოს ბრძოლაში. ხო, რაღაცა ჯვარი. აი მაგალითად 91 წელს მოხდა ეგრეთ წოდებული პუტჩი, ხო? კი, პუტჩი. სამდღიანი, როცა დამთავრდა პუტჩი, რო დამთავრდა. დიახ. მერე გაიგეს თურქმენეთში და უზბეკეთში, თურმე რო მოხდა ეს ამბავი. ხო, საქართველოს ყველა ამ მოვლენების ეპიცენტრში იყო და რატომღა ჩვენი ერი გახდა აი ვთქვათ მაგალითის მიმცემი, მაგალითის მიმცემი. დღეს მოусმინე სხვათაშორის როგორ გადასცა ვრემიამ ეს ყველაფერი 9 საათიანი მასში აბსოლუტურად და გამეცინა სატარიხეს. ეს რაღაცა სტავამატები როგორც იურისტი ამჟამად. ესე იგი ყველაზე დამთრგუნველი მაინც აი ამ ნიჩბების მახვილების და ის იყო რომ
აქ პირველად იქნა გამოყენებული ხალხის წინააღმდეგ მომწვანელი გაზი. და ჩვენთვის და მილიონობით ადამიანები, მილიონობით ხო, ასეული ათასობით ადამიანები ხო მოიწამლა. ეს ჩვენ არ ვიცით, 2000 მოიწამლა. ძალიან ბევრი. რაც დარეგისტრდა, თორე ეს გამოყენებული იქნა იმ პერიოდში, რაც დღესდღეობით რომ დადგეს საკითხი კიდასა ხააგის კიდას სხვა ევროპის უფლებათა დაცულ სასამართლოებში, ეს გენოციდის ოლფასია თქვა დღეს ჩამძახოთ და თავში რატომღაც ეს სიტყვა გენოციდი ამოვიჩვენია ქართველმა ხალხმა აქ იმ მოწამბლით რა თქმა უნდა გენოციდი გამოყენებით იმის ეს იყო გენოციდი ეს იყო ქართველი ხალხის გენოციდი ბატონო გაჭა თავი დავანებოთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ ნიჩაპს და იმ გენოციდი მე კიდევ ერთი რაღაც მინდა სულხარ რომ მიხარო და შემდეგ 90-იან წლებში პოლიციაში რომ დაიწყეს სამსახური უდიდესი როლი ამ დროს ითამაშა ქართულმა პოლიციამ ამის არქმა არაფრით არ შეიძლება რომ ქართულმა მილიციამ მაშინ გადაარჩინა 10000-ობით ადამიანი გადაეფარა და თვითონაც ბევრი და ძალიან დიდი იყო ავტორიტეტი 90-იან წლებში კი ქართული პოლიციის მაშინ როდესაც მახსოვს ცხინვალში მომიწია მე იმ ძალებში მონაწილეობა 90 წლის იანვრის თებერვლის აპრილ მაისის მოვლენებში შემდეგ იქიდანაც გამოყვარეს იყო ასეთი რა რომ დავით ხალხი გვეგებებოდა დიდი სიყვარულით დიდი სიტყვით და აი განსაკუთრებით გლოცავდა იმ 9 აპრილის გამო მე არ ვიყავი მაშინ პოლიციელი მაგრამ აშკარად ჩანს რომ ქართველმა მილიციამ უდიდესი როლი ითამაშა ბევრი ადამიანის გადარჩენზე უფრო უდიდესი როლი ითამაშეს ქართველმა სპორტსმენებმა აი ეს წეღან რო ვთქვით ის ჯანგირაშვილი რომ დაიღო ამანდეს იყო ტრიატლონისტი, ცნობილი სპორტსმენი იყო საქართველოს ხრიდან და თავისი ფიზიკური ძალისხმევით და იმით აი ის ქარსელაძეს თუ გინდ რო ახსენებთ ის ქარსელაძე არის მომღერალი როა პატარა ერა დიდი გოგონა ახლა უკვე მის ბიძა ხადასა და ასე რა ვიცი ხოლმე ფიზიკურად ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწიეს ფიზიკურად აი ბატონო გოჩა აი აბსოლუტურად სუფთა სამართლებრივად რო შევხედოთ ხა იმ პერიოდში საქართველო რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი სახელმწიფო და აი ხა რომ ეხა ამ სიტუაციაში რო ყოფილიყო და რუსეთი და საქართველო ორივე აი ევროსაბჭოს წევრი და შესაბამისად როგორც ეხლა ვართ ეხა ჩვენ ორი სარჩელია რუსეთის წინააღმდეგ შეტანილი ევროსასამართლოში 2008 წლის ომის შემდეგ აბსოლუტურად გენოციდზე და ახალ დაღუპვაზე ერთი ორი არა ერთი სარჩელია შეტანილი არა ერთი სარჩელია წარმოებაში მიღებული რუსეთის ძინავდე მისი მოქმედებების გამო ერთი გახლავთ 2008 წლის ანუ 2007 წელს როდესაც აი ეს გამოყარეს რუსეთი ევროსაბჭოში გამართლებული ევროსასამართლოში გამართლებული მე არ მინახავს ჯერ რომ გამოსულიყოს მაგის გამამართლებელი აი როდესაც ამაზე საუბრობთ ხო აი გენოციდზე ეს ანტი სახელმწიფოებრივი ანუ ქართველების გამოსვლა ეხა სამართლებრივი კუთხით რო შევხედოთ და ეს კითხვაც დავსვარო აი იმ პერიოდში ქართველების გასაგებია რომ ეს იყო ეროვნული და ანთებულები ვიყავით და დავიღალეთ რუსეთ გასაგებია მაგრამ ერთი კუთხეა კიდე ამას ეს იყო ანტისახელმწიფოებრივი არის ეს ანტისახელმწიფოებრივი გამოსვლა სულხარმა თქვა წეღან და მეცხოვნები კონსტიტუციით უფლება ქონდა მას საქართველოს ქართული ხალხის მხრიდან არისო ეს ანტისახელმწიფოებრივი მიტინგი და ითხოვდა დამოუკიდებლობას რაც კონსტიტუციით და ეს და ქონდა მინიჭებული და უფლება ქონდა ხო და პრინციპებზე უკეთიცით ახლა როგორც იურისტმა ალბათონო ქეთი თქვენს ხო რომ ეს დამოუკიდებლობის მოპოვება კონსტიტუციის მიხედვით ძალიან მარტივად შეეძლო საქართველოს უმაღლეს საბჭოს გამოცხადება კი ეს ნუ ხო მაგრამ ნუ ერთი ახლა რა ეწერა კონსტიტუციაში მე ვამბობ ანუ სხვა მხარეს ეს საერთაშორისო თვალსაზრისით ამან ეს რეზონანსი იმიტომ მიიღო რომ ეს არისო კონკრეტულად რეჟიმის წინააღმდეგ კი რა თქმა უნდა რეჟიმის წინააღმდეგ იყო მაგრამ ხალხი ეთხოვდა იმას რაც კონსტიტუციის ძალით ქონდა მინიჭებული აი მე საზოგადოებაში სხვათაშორის აი ბოლო წლებში დაისო ესეთი კითხვა და მეც როგორც ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს დაგისვათ ამ კითხოს თუ გქონიათ მე პირადად ძამის ეს შეკითხვა ესეთი ასოციაცია რომ აი 9 აპრილთან ძალიან ხშირად არ ვიცი ეს რამდენად მართებულია მაგრამ თქვენც მინდა რომ ეს კითხვა დაგისვათ ხშირად 9 აპრილთან ესეთ პარალელი გავლია 2003 წლის რევოლუციასთან როგორც აი ეს ანთებული ადამიანებთან და პარალელი ეს ერთი და მეორე პარალელი გავლიათ 2007 წლის 7 ნოემბრის აქციასთან რომელიც დაიშალა აი
იქ გაზი გაუშვეს და 2011 წლის 26 მაისთან. ანუ საზოგადოებაში გაჩნდა ესეთი კითხვები, რომ აი დავშვათ აი 9 აპრილთან და აი დაიშალა და დაშალეს და იგივენ რუსები არ არიან, მაგრამ ქართველებმა გააკეთეს ეს ყველაფერი. თქვენ თვის თუ გქონი ყოფილა ესეთი ასოციაცია, ანუ სხვა კუთხით რო შევხედოთ აბსოლუტურად. ანუ იგივე საქართველოს მთავრობა, რომელიც გამოვიდა მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ. დავშვათ ესეთ წრილში თუ შეგვიძლია ამ საკითხს შევხედოთ. რაღაც ნაწილი თვლის, რომ პარალელი შეიძლება გაგვაგვაროს. ამას რაღაც ნაწილი კი არ თვლის. ამას თვლის საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი. რომ ეს იყო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან იმ დროს 2007 წელზე საუბარი თქვენ რომ ძანებთ. ანტიდემოკრატიული, ანტიხალხური მოქმედება საკუთარი ერისა და საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. კერძოდ იქ რეზინის ტყვეები იქნა გამოყენებული, როგორც ვიცი მე არ ყოფილვარ იმ აქციაზე. ხო, არა, ანუ ბევრი მინახავს იქ დაშავებული და იგივე გაზი. შემდგომში რომელსაც წყვებოდნენ თუ რა მოხდა აი ამ დარბევის შემდეგ იმ საყოველთაო манифестаციის მიდი თუ რაც გინდა ის დავარქოთ ამას. დიახ. და ძალიან საინტერესო გამოფენა იყო სხვათაშორის პარლამენტში. კი ბატონო. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თვითონ მიწვევისათვის, იქ დიდი ინიციატივა იყო. კი, მეც გახდი და აი იმ ეგრეთ წოდებული პაპარაცის უძახიან იმას, რომელიც შემდგომ სახელმწიფო ღალატისთვის მიცეს პასუხისმგებლობაში. მისი გადაღებული იყო ეს ფოტოები, რაც იქ მოხდა საერთოდ და პარლამენტში კარხანს იყო იქ ეს გამოფენა, სადაც ნათლად ჩანდა თუ როგორ გაუსორდნენ იქ ხალხს. ხოთაშორის აი ამ პერიოდის მომლენები არის ხოთაშორის. კიდევ ერთხელ მინდა ხაზე გავუსვა იქ, რომ ნახე რა დღეშია თვითონ დღეს ჩვენი უმრავლესობის ლიდერი ბატონ დავით საგანელიძე, როგორ აქვს სახე და რაღაც და ხო, ანუ მე საერთოდ მე პოლიტიკურ ეს, ანუ მე უბრალოდ ჩვენ ვართ გამქვეყნის მოქალაქეები. მე მინდა თქვა, რატომღაც ასე მემაჩნია, რომ მე შევაფასე უკვე, რომ მთავრობის მხრიდან ეს იყო ალბათ საკმაოდ მშვიდობიანი დემონსტრაციის იარაღის ძალით დარბევა, ეს იყო, ეს იყო ანტი ახლა მაინდა მაინც ანტიდემოკრატიული. მუამარ კადაფიმ თავის დროზე რაღაც ნოვაცია შეიტანა მიტინგის დაშლაში, პირდაპირ თვითმფრინავებიდან დაბომბა მიტინგი ბომბდამშენებიდან, მაგრამ როდესაც მიტინგი არის აბსოლუტურად მშვიდობიანი, იქ იარაღი არ არის, ხო? ახლა თავისთავად მიტინგზე კაცი გამოსული როა, ან აწუხებს სოციალური, ან პოლიტიკური პრობლემა და სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ეს მრავლად არის და ну албат карпеული პერიოდი იქნება და იარაღი აი მათ წინააღმდეგ გამოყენება ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი არის, არავინ არ გაამართლებს და არავინ არ მოგიწონებს ამას იარაღის გამოყენება. ეს უნდა იცოდეს ყველა ხელისუფლება. რა თქმა უნდა, ხა ხელისუფლება იცლება და მათმა ანუ ეს ვერ გაიგო საბჭოთა ხელისუფლება. ჩვენ ერთი დეგანი ყავდა ერთი პერიოდი პეტრე ვაჭრიძე. და იმას უყვარდა ძალიან ერთი კარგი გამოთქვა. ბედი არასდროს არ ყოფილა ისე ცფიერი, რომ ეშაფოტზე ადიოდა რობესპიერი. მე ამით რისი თქვა მინდა, იცი, შენ შეიძლება მოახდინო რევოლუცია, შენ შეიძლება გახდეს ახალხო გმირი, მაგრამ შენი ერთი მცირე პატარა მოქმედებითაც კი შეიძლება იმ გილიოტინაზე აიყვანოს ხალხმა. რობესპიერი თავისმა თანამოაზრეებმა აიყვანეს შემდეგ გილიოტინაზე. ანუ არ შეიძლება ასეთი მოქმედება ბარდების რევოლუციას დაარქმევ თქო, რომელ რევოლუციასაც დაარქმევ, მაგრამ შენი ხალხის წინააღმდეგ გამოყვიდე და ასეთი მოქმედება. უნდა იცოდე, რომ შენი ხალხი აგიყვანს მერე გილიოტინას და არ გაპატიებს ასეთ მოქმედებას. მე ერთი კითხვა და ჩვენი გადაცემათ ასასწორს მიახლოვდა. ეს გილიოტინა უბრალოდ 9 აპრილი არის კონსტიტუციაში ცვიტერია და სახელმწიფოებრივი დაბლობის აღდგენის დღე. ახლა ჩვენ რეკლამის დროს საუბრობდით აქ, რომ დავშვათ ამ დღეს იმდენად დიდი მნიშვნელობა არ ენიჭება, როგორც იგივე 26 მაისს, ხო? აი ამაზე რა სიტყვა. 26 მაისი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან განსაკუთრებული დღე ოფიციალურად დღეს. აღნიშნავთ, დიახ. ის ისტორიაში, როდესაც ვიცით, რომ კონკრეტულად დამოუკიდებლობა გამოცხადდა, ჩვენ ვიცით, რა თქმა უნდა, დავით აღმაშენებელმა თბილისი, როდესაც აიღო მანისი, როდესაც აიღო და ამით დაასრულა საქართველოს გაერთიანება და ასე შემდეგ, მაგრამ ვიცით
ვიცით, როდის შეუწყვით ახარგის სელჩუკებს, მიახლოებითი წელი მაინც მაგა, ნუ მოიპოვა დამოუკიდებლობა, არ ვიცი დღე, ხო, მისი. და ეს პირველი დღე იყო, რომელიც გამოცხადდა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. თუმცა ნაძალადევად, ბოდიშამს და თავპირისპირ ტირილით, კივილით, წივილით, როდესაც იგივე ნოე ჯორდანია, მისი თანამოაზრე კაკი წერეთელი, ირაკლი წერეთელი ისტერიულად კიოდა, რომ დაიღუპება რუსეთის დემოკრატია თუ საქართველოს დამოუკიდებელი იქნებაო და ასე შემდეგ. მაგრამ 9 აპრილის დამოუკიდებლობა სულ სხვა იყო, რეფერენდუმის შედეგად გამოცხადებული დამოუკიდებლობა, როდესაც 1991 წლის 31 მარტს საქართველოს მოსახლეობის 96%-ზე მეტმა პროცენტულობა კიდე საერთოდ, როდესაც ქვეყნის დამოუკიდებლობა არავინ არავის არაფერს არ აძალებდა. არ იყო იქ რაღაც სად იყო მაშინ ეს ტექნოლოგია და არც გვარი იწერებოდა და არც სახელი ვინაძლებდა მას რეფერენდუმში ხვალს და რა იყო იცით ქეთი მე პატარა ვიყავი რომ ახსოვს ეს ყველაფერი არაქართული მოსახლეობის 80%-მა დაუკიდა არაქართული მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობა საქართველოს დამოუკიდებლობას მიცა ხმა ეს რა გამოიწვია იგი იმ 9 აპრილის მოვლენებმა და იმ 9 აპრილის გამოძახილმა სამწუხაროდ ამის საფუძველზე 9 აპრილს საქართველოს პარლამენტმა 250 კაცი იყო მაშინ საქართველოს პარლამენტში გამოაცხადა დამოუკიდებლობა და იმ ხალხმა ხალხის ნაწილმა მინდა თქვა ეს ჩემთვის არის ძალიან პიროვნული ტრაგედია როგორც ამ ჩვენი ქვეყნის მოქალაქისათვის და ვისაც ახლა თუ დიდი პატრიოტი არა ვარ ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა იმ ხალხმა ვინც მოაწერა ხელი დამოუკიდებლობის აქ ძალიან ბევრმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ 15 წლიან წყვიათში გადაეგდო საკუთარი ქვეყნა და ყორნების საჯიჯგნად გამხდარიყო და ამოიღეს ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორიიდან აი მაგალითად 40-50 წლის ადამიანები რო არიან ჩვენ ქვეყანაში ჩათვალეს რომ 15 წელიწადი მაცხოვრებაში არ არსებობდა სიბნელის ეს არ მომხდარა არსად ეს არ მომხდარა მაგალითად თქვა აღმოსავლეთ უკრაინიდან არ ჩასულა დასავლეთ უკრაინაში ადამიანები და არ მოუკლია თავისი თანამოძმე იქ არ გაუძარცვა ჭიშკა ბოდიში და ალაყაფის ჭიშკარი ტანკით არ შეუტანია და ძალიან მალე მოხდა ეს და სამწუხაროდ ქართველებმა მაშინ 19 აპრილიდან მეორე 9 აპრილიდან ვერ გამოვიტანეთ დასკვნები და იმედია ეხლა მაინც ჩვენს ისტორიას გადავხედავთ და როგორც უკეთესია და რა და გვაქვს ამის მაგალითი. რა თქმა უნდა 9 აპრილი უნდა აღინიშნებოდეს როგორც დამოუკიდებლობის დღე, რა თქმა უნდა იმ ტრაგიკულ დღესთან ერთად, როგორც ძალიან პომპეზურად 26 მაისის დამოუკიდებლობა ჩვენ დავკარგეთ. დღეს უსმენდი დილით ერთ-ერთ ტელევიზიაში ჩემს მეგობარს პროფესორ გოჩას აიტიძეს, თბილისის უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ, ბატონი გოჩა. მან თქვა, რომ ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს ეს იმ დამოუკიდებლობის შვილები ვართ, რომელიც გამოცხადდა 9 აპრილს და უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს ამას, უფრო მეტი პოპულარიზება და იგივე გქონდეთ ჩვენს ქვეყანაში. უმცროსმა თაობამ მიჩოდეს ამ დღის აი რეალური და რა მოიტანა ამ დღე და როგორ შევიდა ისტორიაში დასასრულს ვახლოდება. ვიცით უკვე დღესდღეობით მიმდინარეობს საუბარი რომ 9 აპრილი იყოს როგორც შესული არის კონსტიტუციაში საქართველოს დამოუკიდებლობის დღეთ ოფიციალურად და არა 26 მაისს თუმცა სულხანმა წეღანი ლაპარაკა და ამას წინათ პალიტრაში იბეჭდებოდა ალექსანდრე ქუთათელის რომანი პირისპირ სადაც ეს მოვლენები არის აბსოლუტურად აწელი სამას იუნკერ და ნინო მაყაშვილი ცნობილი მე და ძალიან დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვდა დიდი მადლობა მოწვევისათვის დიახ შეგასწრებია თქვენს რადიოსთან თანამშრომლობა და მოწვევა შევახსენებ ჩვენს რადიოსმენელებს რომ დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახდნენ ისტორიკოსი ბატონი სულხან კუპრაშვილი და ადვოკატი კოჩა კილასონია მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მომბრძანებისათვის მომავალ სამშაბათამდე კარგად ცხოვრებით კრიფიც საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს ვსაუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწოდე იდეები და თემები კრიფიც საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე სამშენებლო